საგოგი ბერეძე 7 წლის სწავლობს იუჯის სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ხატვა, სირბილი და ციგურებზე ხრა. ხატვა დავიწყე როცა ვიყავი 4 წლის. მე ვიცი კურდღლის ხატვა, პინგვინის ხატვა, გოგონას ხატვა, ყვავილის ხატვა და ნადვილის ხატვა. ჩემი საყვარელი ფერია იასამის ფერი. ხატვა მეჩვენია ფერადი ფანქრები. ახლა მაქვს 40 ნახატი და ყველას ვინახავ. ჩემს ნახატებს იმიტომ ვინახავები, მინდა ჩემს შვილებს დავათვალებინო. დავათვალებინო, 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 ვანახო. ჩემს ნახატებში მაქვს ერთი გამორჩეული ნახატი, რომელზეც ხატია მთვარის 60. მინდა ეს ნახატი გავყიდო 25. მე როცა მაქვს ფული, ძირითადად ყიდულობ ჯოხიან კაფეებს. სხვათა შორის ძალიან მეყვარს საჭმელების გაკეთება. ყველაზე კარგად ვაკეთებ კრუასანებს. ესეთი გამბელია თითებს ჩაეტყანო. მე ახლა გასწავლე კრუასანების გაკეთებას. ჩემი დედა ყიდულობს ცომს, მე ნუტელას ვუსმევ და მეტალღოში შევდებ კრგამაც საათში გამოწובה და შევჭამ გამბელია. 10 საათი არ გეკონოთ 10 წუთი. ჩემი საყვარელი საჭმელია ნუტელა და პური. ცოტათი ხენკალეც მეყვარს. ჩემი სკოლა ემეტო მეყვარს, რომ კარგი მეგობრები მიყავს და კარგი მასწავლებლები. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია ნია ფუტკარაც. ყველაზე ცელქია ლაზარე ქარცევაძე. ყველაზე ჭკვიანია ვაჩე ასამბაძე. მე ვარ ყველაზე ლამაზი და საყვარელი. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელი მაგული ვასწავლებელი. ემეტო მეყვარს, რომ კალათებს გვეკეთებს, გვაძლევს ხატვას და დასვენებას გვაძლევს ბევრი. საგუჭა ვინც აბრაზებს სკოლას. მაგრამ ხიარულია და ჩემსავე ლამაზი. რო გავესტები, მინდა გამოვიდე ხატვარი. ბავშვობაში მინდა და გამოვსალეყავი ფეხბურთელი. ფეხბურთელობა მე და გადავიქრე, რომ დავიღლებ. ქართული ფეხბურთელები იღლებიან და ამიტომ ერთამაშობენ კარგად. სხვათა შორის მე ვარ ძალიან კარგი მეკარე. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია როლანდო. ჩემი საყვარელი საქმიანობა კიდევ არის სერბელი. 3 წელს ვიყავი, როცა დავწყე სერბელი. სერბელი დავიწყე ეზოში, მე გავაგრძელე სკოლაში. ჩემს კლასში ყველაზე კარგად მე დავბივარ. თუ მანქანანელა წავა, შემიძლია გავა. სერბელი არის ჩემი ჰობი. ეს ჰობი მექნება 21 წლამდე. ახლა მინდა ვიყო 13 წლის, რომ დადიკო მეყედოს ძაღლი. ძაღლები და კატები ისე მიყვარს ქიშდები. ადრე მყავდა ერთი ძაღლი და სადღაც წავიდა. მე რომ მივედი სახლში, აგი აღარ დამხვდა და ვეძახდი. გარეული ცხოველებიდან მინდა სახლში მყავდეს ვეფხვი. მე მგონი რაღაცით მეც ვგავარ ვეფხვს. სახლში ვცხოვრობ მე, ბებია, მეორე ბებია, დედიკო, მამიკო. მინდა მყავდეს ერთი და. მარტო რო ვარ ხანდახან ძალიან მოწყენილი. დედიკოს და მამიკოს ყოველდღე ვეხვეწები და მინდა. ისინი ყველა დღე მატყუებენ კიო. მამიკო არის ხიარული, კეთილი და სულ ჩემთვის მოაქვს საჩუქრები. ჩემი თოლის ბაბუ არის ჩემი მამიკო. დედიკო არის ლამაზი, კეთილი, ფრანჭია. ის სამსახურში მუშაობს და ყველა რაღაცას თხოვს. დედიკო არის ყურადღებიანი და ყველას რაღაცას უსრულებს. მე ყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია დედაენა. ზღაპრებიდან მე ყვარს წითელქუდა. მე ასევე მეყვარს ციგურებით ძღიან. ერთი წელი დავდიოდი ყინულის სასახლეში და გამოვედი. იმიტომ გამოვედი, რომ მასწავლებელმა მაღალ დამირეკა. დედიკო მითხრა დაგვირეკავს მასწავლებელიო და წავართო და აღარ დამირეკა. ამ ამბის გამო ვარ გორდაწყვეტილი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, სახლში მეყოლება და ორი ვეფხვი. სამოგზაუროდ მინდა წავიდე აფრიკაში. ცხოველები ისე მეყვარს, რომ ექცი ამონებით ვიცხოვრები. ძინა ბავშვამ და მეტობა შეკითხა, რომელი ქვეყნის დედოფალი ვიქნება. მე ვიქნებოდი უკრაინის დედოფალი. შემდეგ ბავშვს უტოვებს შეკითხვა, რომელია მისი საყვარელი თამაში. მაგალითად, ჩემი საყვარელი თამაშია დახუჭება. ბედნიერება არის ძალიან რო გაგეხარდება საჩუქარს რო გაჩუქება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.